ნია მორის პერსონალური საჩუქარი რაჭის უბნისთვის. ის მუდამ აქ იქნება და იქნება სამახსოვროდ. ვართ რაჭის უბანში, უძველეს სახლ უკაში, უკან საქართველოს დროშით და ვიწყებთ. ნათითურები გაიჩნდა, რა. შუქნიშანზე დაგეწევიან, აი ეგეთი ამბავი გოკეყა. ნია მორის ყველა ბოთლს, ღვინოს, ჭაჭას, ბრენდს, განსაკუთრებულს რაც ხდის, არის მისი პერსონალური გრავირება. ნებისმიერ ბოთლზე შეგიძლიათ დაიტანოთ თქვენი არჩევანით, იქნება ეს ნახატი, იქნება ეს ლოგო, იქნება ეს ტექსტი თუ იქნება ეს უზარმაზარი დროშა. მოდი აი ესეთი ხის და თოკის საკიდებით, ძალიან მძიმე არის, ძმაო. გაუმარჯოს რაჭელებს. ის შექმნილია სპეციალურად მსგავსი გარემოებისთვის. შეგიძლიათ აჩუქოთ რესტორნებს, შეგიძლიათ აჩუქოთ სასტუმროებს, შეგიძლიათ დადგათ ის ამ ადგილებში და ასევე განკუთვნილია უფროსებისთვის, ხო? ხელფასის მომატება გარანტირებული გაქვთ. სხვათა შორის შენ მნიშვნელობა მოგვცეს, რომ რაჭველებთან რაჭის უბანში მოვიტანეთ საფერავი და ხვანჭკარა მოგეტანათო, მაგრამ კახური საჩუქარიც მე მგონი ურიგო არ არის, ხო? ნიამორი გთავაზობთ საჩუქრებს ნებისმიერი სივრცისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის მათთვის პერსონალური.